ახალი ბრალდება ძველ საქმეზე დონალდ ტრამპის წინააღმდეგ. რესპუბლიკური პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატს ხელახლა შემუშავებული საბრალდებო დასკვნა წარუდგინეს. საუბარია 2020 წლის არჩევნების შედეგების შეცვლის მსელობის საქმეზე, თუმცა ახალი ბრალდებიდან ამოღებულია საქმის ის ნაწილი, რომელიც იუსტიციის დეპარტამენტთან ტრამპის ურთიერთობას შეეხება. ეს ნაწილი უზენაესმა სასამართლო სისხლის სამართლებრივი დევნისგან იმუნიტეტით დაცულად მიიჩნია. ახალ საბრალდებო დასკვნას დონალდ ტრამპმა სასაცილო უკვე უწოდა და მომხდარი არჩევნებში ჩარევის მცდელობად შეაფასა. დამთარ უხაძეგი ამბობთ. ამჯერად საბრალდებო დასკვნა 36 გვერდიანია. ის სპეციალურმა პროკურორმა ჯეკ სმიტმა გააცნო საზოგადოებას. 6 იანვარს კაპიტოლიუმის შენობაზე თავდასხმა იყო უპრეცედენტო თავდასხმა ამერიკის დემოკრატიაზე. ის აღწერილია ბრალდებაში. ეს თავდასხმა გამწვავებული იყო ტყუილებით, ბრალდებულის სიცრუე, რომლის მიზანიც იყო შეერთებული შტატების მთავრობის ფუნქციონირების შეწყვეტა და ქვეყნის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების დათვლის და დამოწმების პროცესის შეფერხება. პრეზიდენტობის რესპუბლიკელ კანდიდატს დონალდ ტრამპს 2020 წლის არჩევნებში სავარაუდო ჩარევის საქმეზე ედავებიან. ახალ ბრალდებაში განმარტებულია წინა ბრალდება შესაბამისად ის წინა ბრალდების ოქმს ჩაანაცვლებს. სმიტის შეცვლილ საბრალდებო ოქმში ტრამპის წინააღმდეგ არსებული 4 ბრალდება უცვლელია, მაგრამ ტრამპი ახლა უკვე პოლიტიკურ კანდიდატად განიხილება და არა როგორც ინციდენტის დროს პრეზიდენტად. ასევე საბრალდებო დასკვნაში იუსტიციის დეპარტამენტის თანამდებობის პირებთან და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან დაკავშირებული ბრალდებები მოხსნილია. თუმცა დოკუმენტში დატოვებულია ესეთი საკვანძო პუნქტი, როგორიცაა მაგალითად ის, რომ ტრამპი ცდილობდა დაერწმუნებინა ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი ხელი შეეშალა არჩევნების შედეგების დამოწმებასა და ბაიდენის გამარჯვებისთვის. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ ჯონ რობერტსმა ტრამპის იმუნიტეტის შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებაში აღნიშნა, რომ ნებისმიერი საუბარი ტრამპსა და პენს შორის ოფიციალურ აქტებად უნდა იყოს კლასიფიცირებული. რაც შეეხება საბრალდებო დასკვნის ხუმრობას, ეს საშინელებაა, საშინელება ამ ქვეყნისთვის. ერთადერთი კარგი, რაც ამას აქვს, ის არის, რომ ამან ჩემი რეიტინგი გაზარდა, ჯერად გაზარდა. ტრამპის გუნდი მიიჩნევს, რომ ეს არ არის სამართლებრივი პროცესი და სინამდვილეში საქმე გვაქვს პოლიტიკურ ოპონენტთან ბრძოლის, არა დემოკრატიულ ხერხებთან. არ მგონია, რომ ეს რაიმე სვლის იურიდიულად. ფიქრობ, საქმე გვაქვს ჯეკ სმიტის მხრიდან, არჩევნებში ჩარევის მცდელობასთან. მას უნდა წვენოდეს და ეს კიდევ ერთი მიზეზია, თუ რატომ უნდა გავიმარჯოთ, თუნდაც იმიტომ, რომ ის ძალაუფლებასთან ახლოს არ იყოს. წარმომადგენელთა პალატის სპიკერი მაიკ ჯონსონი ამბობს, რომ დონალდ ტრამპი შეერთებული შტატების ისტორიაში ყველაზე დევნილი პოლიტიკოსია, რომ ჯო ბაიდენმა და კამალა ჰარისმა ამით იუსტიციის დეპარტამენტის პოლიტიკურ იარაღად გამოყენების დესტრუქციული პრეცედენტი შექმნეს. ამერიკის კონსტიტუციური სამართლის ექსპერტი დენიელ ჩარლზ რიჩმენი მიიჩნევს, რომ ახალი საბრალდებო დასკვნის წარდგენა საქმე სავარაუდოდ არ დააჩქარებს და ნაკლებად მოსაოდნელია, რომ სასამართლო პროცესი ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებამდე დაიწყოს.